ჩვენი არხის მხარდამჭერები. ეს მონადირეების არხია. მე მარლენი ვარ. ამ არხის ავტორი და წამყვანი. ვნადირობ, სადაც დაშვებულია ყველგან და ყველაფერზე, კანონის ფარგლებში. ვეძებ, ვეცნობი და ვიღებ თქვენთვის საინტერესო, გამორჩეული ისტორიების და უნარჩვევების მქონე ხალხს. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. მეგობრებო, მოგესალმებით ყველას პატივისცემით რუსთავის ფილიალიდან. მაღაზია კალიფში ვიმყოფებით, რომელიც მდებარეობს მერიასთან ახლოს კოსტავას 23 ნომერში. დღეს გთავაზობთ სიახლეს ჩვენს მაღაზიაში, დაახლოებით 1 წლის წინ ვაკეთებდით, გონი ამისთანა იარაღს, ხო? ხო, ასეთი მსგავსი იარაღი იყო. დიახ. იგივე ფირმა, ოღონდ ის არის სახელის ერქვა იმას, ბენელი ბელმონტე, რომელიც ერთობლივი ნაწარმი იყო იტალია, ესპანია, ანუ აწყობილი იყო. იმასაც პასიონი ერქვა, სხვათაშორის რო ვნახე ვიდეოში, ხო? პასიონია ისიც, ოღონდ ის იყო აწყობილი ესპანეთში. ეს ამ შემთხვევაში? ამ შემთხვევაში ეს არის სრულად იტალიაში დამზადებული და ნაწარმოები სანადირო გლულულიანი ტოფი, კლასიკური სანადირო გლულულიანი ტოფი, ნახევარდატომატური მექანიზმით, ბენელი ინერცია სისტემით აღჭურვილი. ანუ იდეაში იგივე გადათამაშება უბრალოდ განსხვავება არის უკვე შემკულობაში. აქ ამ შემთხვევაში 24 კარატიანი ოქროს ორი ჩანართი აქვს, ცხენები და მე ახლიდან გადავიღებთ ამას. ცხენები და წინიდან არის ხოხბები, ორი ხოხობი და ორი ცხენი. ეს ცხენი რა შუაშია ნადირობასთან ვერ გეტყვით, მაგრამ ეტყობა კავშირში და ჩვენ არ ვიცით. და იარაღზე დატანილი წარწერებით აშკარად მიანიშნებს, რომ მოდი ადრეც ბევრჯერ გვითქვია ჩვენ და ახლაც გამოვეორდებით, რომ ისეთი გიგანტი წარმოებელი როგორც არის უყურე ბერეტას ვიძახი ახლა ბენელის არ ვიძახი სპეციალურად ბერეტა უნდა ვთქვა ეს დიდი კუნძულზარმაზარი გიგანტი კონცერნია მონსტრია რომელიც თავის თავში ძალიან ბევრ საიარაღო ფილმებს აერთიანებს მათ შორის როგორც იტალიური სისხლის ასევე სხვა ევროპული წარმოშობის საიარაღო ფილმებს როგორც მაგალითად იგივე ჩეზე, იგივე, ბევრია, ჩამოთვლა რომ დავიწყო, აღარ აზრი არ აქვს და წარწერაც მიანიშნებს, ეგ გვერდი ახლა უყურებთ და წარწერას, რომ ბერეტა ბენელი იბერიკა აწერია ეგ დამხმარე. ბერეტა ბენელი იბერიკა. ანუ იმის თქმა მინდა რომ თუ ვინმეს აქვს ბენელი ბელმონტე 1 აუცილებლად ეცოდინება რომ არსებობს კიდე ბერეტა ბელმონტე. ანუ იგივე მოდელია, ბერეტა აწერია უკვე იმას. ვა, რა საინტერესოა. იგივე მოდელია, განსხვავება ნულია ერთმანეთში. უბრალოდ წარწერა აქვს, ერთს აწერია ბენელი, მეოთხეს აწერია ბერეტა. ანუ ეს კიდე იმის მიმანიშნებელია, რაც ხან თქვი, რომ ეს ერთი კონცერნია და რაღაც მოდელებს ასე ერთობლივად კოალიციაში აკეთებენ, ამზადებენ რა, არა. ხარისხობრივ რამე სხვაობას იძლევა მაგალითად. არა, ხარისხობრივად განსხვავება არის ნული, იმიტომ რომ ყველა ვარიანტში გინდა ესპანეთში იყოს ეს იარაღები აწყობილი, გინდა იტალიაში. ხარისხის კონტროლს ყველა ვარიანტში იტალიაში გადის რა. ანუ ის დეტალები, რომლებიც არის დაწყებული კაკლის მასალიდან დამთავრებული, როლის გაბორგულობით, რომელსაც ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ამ შემთხვევაში. ისეთი გიგანტი როგორც არის ბერეტა და ბენელი დაუშვებელია. აი ძალიან იშვიათ შემთხვევაში შეიძლება რაღაცა გაპარვა იყოს რა. აი მე პირადად არ მინახია ხოლმე რა. აი ესეთი აშკარა წუნი იარაღზე არ მინახია, როცა ამ ფილმებს ეხება. ზუსტად ხშირად ჩვენი მაყურებლები ძალიან ხშირად ხმარობენ ხოლმე გინდა მონაწერი, გინდა რომ დამირეკავენ ბრენდი და ბრენდულობა არ ნიშნავს იმას, რომ ფირმაა და დიდი ხანი არის. ბრენდი თავის თავში მოიცავს ხარისხს. ანუ ბრენდის სახელი ავტომატურად ნიშნავს ხარისხს. რომ გეტყვიან რომ არის ბენელი უკვე შენ გინდა არ ფიქრობდი ამას უკვე შენ წარმოსახვაში გიჩნდება ისეთი შეგრძნება რომ ეს ფირმა არის უმაღლესი ხარისხის სადაც დაუშვებელია ისეთი ხარვეზები რომელიც შეიძლება კონდეს ნაკლებ ცნობილი ფილმებში და შეიძლება იმას უფრო მეტი შემოწმება ჭირდებოდეს ხედვისას ვიდრე აი ამ ფირმას ეს ავტომატურია და ნაწილი ხშირად მეთქვია ხოლმე რომ ნაწილს თანხისას იხდის ბრენდის სახელში. ანუ როცა წარწერებზე იძახი ხო რომ მომხმარებელი იხდის. ნაწილს თანხისას და ეს მიუღებელია ჩემთვის, იმიტომ რომ იმ სახელში იმალება ის დიდი ტრადიცია, ის ხარისხის კონტროლი, ის
რეპუტაცია, სოფლიო რეპუტაცია. შეიძლება ვერ გამოკრევი შინაარსობრივად რა არის შენთვის მიუღებელი უშუალოდ? არა, ჩვეულებრივ მიღებულია მეთქი, რომ ნაწილს თანხისას იხდი ბრენდის სახელში. აჰა, იმიტომ რომ იმ სახელის უკან უკვე ძალიან დიდი რეპუტაცია, ძალიან დიდი გამოცდილება, ძალიან დიდი დრო იარაღ წარმოებისა და ნდობა კი რა თქმა უნდა და უკვე როცა ადამიანი თანხას იხდი, გირჩევნია რომ მოდი რა 100 ლარი ერთმანეთს გადავიხდი და ვიყიდი ისეთ ფირმას, რომელსაც დარწმუნებული ვარ, რომ ძალიან ნაკლები შანსი იქნება იმისა, რომ რაღაცა ხარვეზი კონდეს და რაღაცაში მიიტყუნოს. ნუ ეს ასია, მეგობრებო. 100 ლარზე გამახსენდა 100 ლარიან სხვაობას წესით მე მგონი არ უნდა იძლეოდეს ბრენდი. ხო, არა, მე ეს სიტყვის მასალა. ფასი არის აქ ხა ძალიან საინტერესო გახდა. ფასი გვაქვს 4490 ლარი. 100 ლარით ნაკლები ნეტა საინტერესოა რა იარაღი შეიძლება რომ გამომეკიდია რა ჩამხოლე არ არის 100 ლარზე საუბარი, აქ თანხაზე ცოტა მე თანხაზეა საუბარი. თანხა სხვათა შორის მინდა ვთქვა, რომ არც თუ ისეთი მაღალი არის, რამდენადაც ამ ხარისხის თოფებისთვის არ არის მაღალი. რამდენადაც ხარისხს ხო ვეხები ხელი. შეგახსენოთ რომ ლო არის 71 სანტიმეტრი ამ კონკრეტულ მოდელში. 3-ზე თამასა 5 მმ-იანია კლასიკური სანადიო თოვებისთვის. შემკრები კორა, გარდან დაფარვა ლულის არის. პრიალა შავი მატოვი არ არის, ხავიანი. გაბრღულობის ამბავი. გაბრღულობა 18 გვაქვს, ამ შემთხვევაში იტალიელებმა ტრადიციას ცოტა არ იყოს უღალატეს და 18-დან 18-4 გაბრღულეს, იმიტომ რომ ეს მოდელები არის აღჭურვილი CIA-ების დამღებით და თამამად შეგვიძლია მყარი საფანტის სროლა ამ კონკრეტული მოდელებიდან. ანუ გარანტირებ 100%-იანი გარანტია გვაქვს. იმისა რომ პრობლემა არ ექნება. ანუ ეს ტოფები რო გავიდეს ამერიკაში, სადაც ზოგიერთ ჩატში შეზღუდვა გუშინ მეგობარს ველაპარაკე, ჩემ მეგობარს, რომელიც ამერიკაში ცხოვრობს და იქ პირდაპირ მითხრა, რომ ჩვენთან წყალზე მცურავ ფრინველებზე რბილი საფანტის ხმარება კატეგორიულად აკრძალულია. ხმარობენ სპეციალურ ვაზნებს, რომელიც ცოტა იაფიღებს. კიო ისიც არისო, ის ვაზნებიც არის რბილი საფანტის ვაზნებიც არის, მაგრამ შეზღუდვაშია, ანუ კანონია წინააღმდეგება. გარდა ამისა, აუცილებლად უნდა ვიყენოს შემზღუდავი. 80-ზე მეტი შედება არ შეიძლება ნახევრად ავტომატურად წარმოიდგინე. და პლუს ამას აუცილებლად მყარი საფანტი, თუნდა ნაინადირო და სროლის მანძილი რო თქვენ მაგაზე გქონდა ხოლმე საუბარი და უკვე პრაქტიკული მონადირეს ვკითხე, რომელსაც ჩემზე მეტი გამოცდილება აქვს ვაღიარებ ფლოტის საფანტის ნადირობის, იმიტომ რომ მე პრაქტიკულად რამდენჯერმე მაქვს ნახმარი ეს საფანტი და ვერ მოიხიბლე და საშუალო მანძილი რო უთხარი რა მანძილზე ნადირობთ მეთქი ამ მყარი საფანტით, რა გონია რა მანძილი მეთქი. ეს ონლაინ მაღაზია, სადაც ყველაფრის შეძენა შეძლებთ. აქ ფართო არჩევანია: ტექნიკა, სახლი, ეზო, დეკორი, მშენებლობა და რემონტი, სპორტი, მოგზაურობა, სოფლის მეურნეობა, ბავშვთა სამყარო, წიგნები და საკანცელარიო ნივთები. მოკლედ, არჩევანი დიდია. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. რა ვფიქრობ ალბათ 20 მეტრამდე? ძალიან ახლო მანძილი, მაქსიმუმ 25 მეტრა და ძალიან ხშირად დაჭრილი ფრინველი ეს მოპოვება გვიწევს ხოლმე მეორედ. ანუ ის ენერგიას ვერ უყრიფავს, ის სუბუქი საფანტი და ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ისე რომ ფრინველი არის დაჭრილი და მე ხდება ამ ფრინველის თავიდან მოპოვება. ანუ დაბივანია რუსულად. გასაგები არის. ირაკლი, ერთი შეკითხვა მაქვს ამ იარაღის წონა თუ შეგვიძლია რომ ვიცოდეთ. მაგ იარაღის წონას აუცილებლად გავიგებთ, უბრალოდ უცბად გავველი ამ იარაღის მონაცემებს, როგორც გითხარით, რო არის 71 სანტიმეტრი, 3-ზე თამას არის 5 მმ, აჭურვილია ბენელი ინიეცია სისტემით, რომელიც უკვე ბრუნავი თავაკეთ კი არა, ქვედა საკეტი აქვს ამ კონკრეტულ მოდელს ისევე როგორც ბენელი ბელმონტეს, ჩვენ განხილული გვაქვს ბენელი ბელმონტე და შეგიძლიათ ნახოთ, გადაახვიოთ ვიდეო და ნახოთ იქ უფრო დაწვრილებით არის განხილული ეს მოდელი და სრულების გადაღებული ბელმონტეთი არ მახსოვს სიმართლე რო გითხრათ თუ კი ბერეტას რო შევადარეთ აი ინერცია და ის რა ქონდა აჰა კი ბატონო აი მოდელი და უმაღლესი ხარისხის გაგლის მასალა რომელიც სადღაცა მე-4 გრადაციამდეა ანუ მეტი არ არის მაგრამ ნუ საკმარისია ეს უკვე უფრო მეტი გრადაცია რო იყოს უფრო მაღალი თანხა ეღირებოდა რა თქმა უნდა მინიმალური მექანიზმია პიჩი საკმაოდ რბილია კი და მოყვება კეისი ამ მოდელს кейსი, პლასტიკის кейსი, რომელშიც დაგხვდება ჯოკური შევიწროების მოსახარხნი ქანჩი და ასევე რეზმის გამასწორებელი თავაკით, აი ახლა მოვიდა და კარგად გამოჩნდეს. ლულაში დატოვებულ ხრახნებს ასუფთავებს, სანამ ახალ ჯოკურ შევიწროებას ჩავხრახნით, ანუ მაქსიმალურად სუფთა იყოს. მე სპეციალური აი ესეთი ზეთით, ეს არის ჯოკური შევიწროების ზეთი, რომელიც მაღალ ტემპერატურას უძლებს, სქელია, არის ამ შემთხვევაში. ეს არის მხოლოდ მექანიზმისა და ჩოყუების ზეთი. გასაგები არის.
ჩოყური შევეწროება მოყობა. საკმაოდ სიმპათიურად, სხვათა შორის საკმაოდ მყარი ნამუშევარია თან. 3-4 ჩოყური შევეწროება მოყობა. მივამატებ იმასაც, რომ ესეთი ჩოყური შევეწროება არ მოყვება. ამდენი არ მოყვება, უბრალოდ ერთი მოყვება მარტო ბენელი ბელმონტეს ამ შემთხვევაში გაგვანებიურეს და მოყვება 5 ესეთი შევეწროება ჩვენი გემოვნების მიხედვით და არის ლულის უხსრობთ კონდახის მარეგულირებელი ასეთი დაფები პიჩები. თუ რა პიჩის კონდახის მიერთების ადგილის დამხრების მიმცემი, ხო? დამხრელი და ისიც არის, რა ქვია, ღვედების გასაკეთებელი. კი, რა თქმა უნდა. ეს არხი მონადირეებისაა. Adventures Live Geo. დავამატებ კიდე იმას, რომ ეს მოდელები გვაქვს რამდენიმე ვარიანტში. არის 71 სანტიმეტრიანი ლურით, არის 66 სანტიმეტრიანი ლურით. ფასში არის სხვაობა? ცოტა სხვაობა არის, ხო, რამდენი სხვაობა ახლა მასალარზე არ გამომეკიდო ახლა მასალა. გასაგებია, გასაგებია. კარგი, მოდი ახლა ბოლოს წონა გავიგოთ და ალბათ შევაჯამოთ ეს ამბავი. იარაღის წონა პირდაპირ ეთერში ვაჩვენოთ დაინტერესებულ პირებს. 3 და 160. კი ბატონო. ირაკლი, ესე იგი მე როგორც ხვდები, წონა, ფასი, ხარისხი, ვიზუალური მხარეები, ეს მოოქროვილი ელემენტები, თუ ოქროს ელემენტებია. მოოქროვილი 24-კარატიანი ოქროთია, კი. მცირე რაოდენობით, მაგრამ მაინც თავისებურ ხიბლს და სილამაზეს. საბოლოო ჯამში მინდა ვთქვა, რომ იარაღი საკმაოდ მომხიბვლელია და რაში შეიძლება ეს იარაღი გამოიყენოს ჩვენმა მომხმარებელმა? მრავალმხრივი გამოყენება შეიძლება როგორც სპორტული სროლებისთვის, ისე არაპროფესიონალური სპორტული სროლებისთვის. ფრინველზე იხმარს? ფრინველზე, კი ბატონო, ნადირზე იხმარს? ნუ ნადირზეც იხმარ, კი, მაგრამ თუმცა ესეთი ლულები საფანტეს ლულები ქვია, ამათ და საფანტეს ასრულად არის გათვლილი, მიუხედავად იმისა, რომ მშვენივრად ამუშავებს ტყუია კარტიჯს. გასათვალისწინებელი იქნება. მოკლედ, მეგობრებო, თუ მოგწონთ ჩვენი არხი, თუ მოგწონთ ამ არხზე გაშუქებული ვიდეოები, ძალიან აქ თქვით გამოიწერეთ, კომენტარები მოგწერეთ ხოლმე, გაგვიხარდება ძალიან მაგრად. კარგად იყავით. კარგად გრძნობოდეთ. ჩვენი არხის მხარდამჭერები.